18 საათი 47 წუთი შესრულდა ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლობის სრულიად საქართველოში შუადღე მშვიდობის გრძელდებათ გადაცემა შუადღე ქუთაისში, რომლის სპონსორი ტრადიციულად გახავთ Skytel. ჩემი და თქვენი ურთიერთობა ვიდრე ამოიწურება ნუ გულისხმობ ის დროს, რომელიც გახავთ გადაცემისთვის განკუთვნილი, ძალიან კარგი სტუმარი მყავს, მოკლედ ბევრ ხოტბას არ შევასხავ, იმიტომ რომ ხშირად ისმენთ ხოლმე კეთილად და დადებითად ვარ ამ პოზიტიური ადამიანის მიმართ განწყობილი, რომელიც ნებისმიერ თემაზე ძალიან საინტერესო მოსაზრებებით და არგუმენტებით საუბრობს და იმეც დავიტოვებ, რომ 26 ივნისიც შუადღის ეთერიც არ იქნება გამონაკლისი, მოკლედ ბატონი თემურ სამციშვილი გახავთ გადაცემის სტუმარი, რომელიც სიცხემ გადაღალა და ჩაულ ფორმაში არ არის, მაგრამ იმეც დავიტოვებ, ესე ჭერმეტყველების დროს აუცილებლად გაცისკრონდება. მოგესალმებით თემურ, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. შუადღე მშვიდობისა. გამარჯობა, პირიქით, მადლობა თქვენ რომ ასე ხშირად მიწევს უკვე მოსვლა და რაღაც ფეხბურთზე ვისაუბრეთ, მაგრამ პრობლემატურ საკითხებზე უფრო და არა იმდენად სოფლიო ჩემპიონატს. პრობლემატური თემა გვაქვს, ძალიან ცუდი პრეცედენტი და შემთხვევა, თუმცა მის პარალელურად სოფლიო ჩემპიონატსაც მიმოიხილავ დარწმუნებული ვარ, მაგრამ რაც შეეხება იმ რესესიამონო შემთხვევას, რომელიც ტორპედოს უკავშირდება მოედანზე არსებულ ინფრასტრუქტურულ პრობლემებს, რომელმაც შესაძლოა ძალიან ბევრი, ასე რომ ვთქვათ, ცუდი შედეგიც მიგიტანოთ ერთ-ერთი ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრა შესაძლოა მიზეზის და გამო ვერ უმასპინძლოს და ამასთანავე ეროვნული ლიგის მატჩების მიღებასაც მოლდოვურ შერიფთან. მოკლედ სწორად ჩამოვაყალიბე გოლი, ეხლა კი ჯერი თქვენზეა, ვისაუბროთ იმ პრობლემებზე. სამწუხაროდ ჩვენ დაუკავშირდით ტორპედოს წარმომადგენლებს და პიარს, მაგრამ ანუ არის სურდეს ამ დროისთვის კომენტარის გაკეთება, მაგრამ ნუ დავასწრებთ მოვლენას, მაგრამ არა უშავს ეს პირდაპირ ეთერია, გამოსწორების საშუალება გექნება, ეგ არ არის პრობლემა, მაგრამ თქვენი მოსაზრება მით უმეტეს რომ ჩართული ხარ აი ამ ციებ-ცხელებაში, გიყვარს ძალიან ფეხბურთი და იცნობ მას ძალიან კარგად ახავდან აი ამ საკითხს, მოდი შენი მოსაზრება გაგვიზიარე. ანუ ცოტა შორიდან დავიწყებ. საიდანაც გსურს იქიდან დაიწყე. ხო, ანუ 2017 წელს, როდესაც ქალაქის ადგილობრივმა თვითმმართველობამ გაასხვისა ქუთაისის ტორპედო და კერძო საკუთრებაში გადავიდა კლუბი, ნუ მე ჩვენ ყოველწლიურად ბიუჯეტს გამოვითხოვთ და რაღაც ნახულობთ ბიუჯეტს პარამეტრები არა სიახლე არაში იხარჯება თანხები და აღმოჩნდა რომ მიუხედავად იმისა რომ კლუბი გასხვისდა ადგილობრივმა თვითმმართველობამ დააფუძნა შეპეს ერამაშენგელიას სახელობის სტადიონი, რომლის ბიუჯეტი არის 256,000 ლარი, სახელმწიფო ფონდი არის 155,000 ლარი და ამ შეპესის მთავარი ფუნქცია არის ამ სტადიონის მოვლა პატრონობა. ნუ ეხლა 155,000 ლარი ხელფასებში იხარჯება და დანარჩენი რაღაც ვითომ მოვლა პატრონობაში ეს უკვე კარგად ჩანს თვითონ თუ ნახავთ და თქვენი ტელევიზიითაც გავა რა დღეშია სტადიონი, მაგრამ მაინც მთავარი საკითხი მე რაზეც მინდოდა თავიდან ყურადღების გამახვილება იყო ის რომ როგორ შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობისგან ჩვენ ბიუჯეტი ხარჯოთ 256,000 ლარი იმის გამო რომ ამ სტადიონით ისარგებლოს კერძო მესაკუთრე, ხო? ეს იყო მთავარი რაღაც სისულელი, რომელიც მერიამ გააკეთა, რასაც მე მივაგენი და აქტიურად გაშუქდა ეს თემა და ნუ იქ რო ახლა ჩვენთან ბიუროკრატია მოგეხსენებათ ახლა ნათესაობაზე და პარტიულობაზე გადის და ვიცით ყველამ კარგად იცით ამ ქალაქში თუ რატომ არ გაასხვისა ადგილობრივმა თვითმმართველობამ სტადიონი და ელემენტარულად შეეძლო ვთქვათ ნათხოვრობის ხელშეკრულება გაეფორმებინა თუ უნდა დამოვალდებულების თავიდან აცილება და ის რომ ეს ფული ტყუილა არ ეხარჯა და პასუხისმგებლობასაც მოიცილებდა და მე უკვე კერძო მესაკუთრე იქნებოდა ამაზე პასუხისმგებელი. კარგად გვიჩვენებს ახლა ეს ფაქტი თუ რა мотиваცია აქვს ზოგადად ადგილობრივ ხელისუფლებას და რა мотиваციები ამოძრავებს კერძო სექტორს, ხო? როდესაც ვისოლის იყო ქუთაისის ტორპედო, ამდენი ადამიანი მაშინ არ მუშაობდა სტადიონზე და არცამდეს არ ხარჯავდნენ სახელმწიფო ფონდში და უფრო უკეთესი მოვლილიც იყო. ეს ყველა ამისის ახლა შეგიძლიათ ნახოთ სურათებით და ვიდეოებით თუ ხო რა მდგომარეობაში იყო თქვა 5-6 წლის წინ და რა მდგომარეობაში ახლა სტადიონი. ეს იყო მთავარი თემა. მე მოხდა ისე რომ ქუთაისის ტორპედოს ჩემპიონობის შემდეგ ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო პირველი მატჩი აქ ეხა და ამიკავშირდნენ სხვადასხვა ტიპის ადამიანები, მოქალაქეები, რომლებსაც მართლაც გული შეტკივათ და არანაირი მოტივი არ ამოძრავით ამ ადამიანებს, უბრალოდ უყვართ ქუთაისი და ქუთაისი თუ გიყვარს, ხო, ქუთაისის ტორპედოს გიყვარს და ეხლა ჩემპიონთა ლიგაზე და ქუთაისის ტორპედოს თამაში ასეთი ადამიანებისთვის ადვილი მისახვედრია, რას ნიშნავს და მითხრეს რომ ჩვენო გონიაო თუ შევხედავთ UEFA-ს სტანდარტებს, FIFA სტანდარტებს თუ შევხედავთო, რომ სტადიონი უარგისი არისო მატჩების ჩასატარებლად. და მართლაც რავი ხ მოთხოვნები
თუ ნახავთ ზუსტად შეიძლება ვერ ნახოთ თვითონ აი ტორპედოს რა მოთხოვნებს წაუყენებენ, მაგრამ თვითონ კლუბს ეგზავნებენ ეს ინფორმაცია და კლუბს ექნება და სტადიონს, მაგრამ არის მინიმუმ რას ვიცით რომ შემინული უნდა იყოს VIP ლოჟა, უნდა იყოს სველი წერტილები მოწესრიგებული, საფარი თავისთავად ინდივიდუალური ადგილები, სადაც გულშემატკივარი ჯდება, რაღაც რაოდენობა უნდა, ამდენი უნდა იყოს, თქვათ, მაქსიმუმი აქვს, სხვარი, ამდენი შეიძლება იყოს გაფუჭებული და ტორპედოზე ესეთი ძალიან ბევრი არის უკვე და ზუსტად ინფორმაცია ხარ არავინ არ იცის, მაგრამ ფაქტია რომ თუ ამ მოთხოვნებს არ გადაუხვევს საერთაშორისო ფედერაცია, ქუთაისის ტორპედო ამ სტადიონზე ვერ ითამაშებს. ანუ როგორც გავრცელდა ბატონო თამარ ბუკაცროთო გაწყვეტინა UEFA-ს წარმომადგენლები 10 დღით ადრე ჩამოვლენ და შეამოწმენ. ხო, ნუ უკვე 10 დღე ივლისში ჩამოვლენ რა. ხო, და შეამოწმენ, მაგრამ ნუ კაი, თქვათ ჩატარდა და დახუჭეს თვალი, ხო? დახუჭა თვალი, თქვათ, ფედერაციამ და ჩატარდა ჩვენთან ჩემპიონთა ლიგის თამაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პრობლემა მოგვარებული არის. ფიქრობ, რომ დაუშვებენ UEFA-ს წარმომადგენლები ესეთ სიტუაციებში. ძალიან კარგი იქნება, მაინც უდაუშვებენ. ჩემი აზრით, იმიტომ რომ მინდა რომ ქუთაისში ჩატარდეს მატჩი. გასაგებია რომ შეიძლება არ გვეკუთვნოდეს, მაგრამ მათ ყოველთვის აქვთ რაღაც ლავირების საშუალება ამ დროს და მაგრამ აქ თავარი რა იცი, სანამ ასეთი სიტუაცია იქნება, სანამ ფეხბურთი იქნება ბიუროკრატია და სანამ ხელისუფლება ეცდება ჩვენი ფულები რაღაცა დააბანდოს, მე რომ ისიანები დაასაქმოს პარტია რაღაც დივიდენდები მოუტანოს, მანამ ასეთი მდგომარეობა იქნება. ანუ თუ გავიხსენებთ, თქვა 2017 წელს, მაშინაც ძალიან ფეხს ითრევდა ადგილობრივი თვითმმართველობა, თვითონ კლუბის გასხვისებაც კი არ უნდათ რა. ძლივს მე აი ხან ზეწოლა იყო, როგორც თქვა, ჩვენგან საზოგადოებისგანაც, რომ იყო ადამიანი, რომელსაც კერძო მესაკუთრე სურვილი ჰქონდა, რომ კლუბი ეყიდა და ერჩინა და თავისთავზე აიღო ის პასუხისმგებლობები, რაც კლუბს უკავშირდება და ეხა 21 საუკუნეში ძალიან იშვიათად თქვენ თუ ნახავთ, ეხა მუნიციპალურ კლუბებს ისიც შეიძლება რაღაც სადაც სოციალისტური სახელმწიფოები არის და ვთქვათ, უფრო ბავშვთა ფეხბურთის მიმართულებით შეიძლება ხარჯავდნენ ფულს და როდესაც ტორპედო გასხვის და გვეგონა რომ მინიმუმ ახლა ალბათ ამ სტადიონს გასაგებია რომ იმის გაყიდვა დიდ თანხებს უკავშირდება და შეიძლება ყველამ ვერ იყიდოს, მაგრამ ძალიან მარტივად შეიძლებოდა რომ თუ მიუდგებოდა ეს სწორი საქსელი და შედეგს რა მოგვიტანდა, ხო? იქ უწერია მაგალითად კერძო მესაკუთრეს ვალდებულებებში, რომ წელიწადში 500,000 ლარი უნდა დახარჯოს. ძალიან მარტივად შეეძლო, თქვა, ესეც სისულელია, რა თქმა უნდა, ჩარჩოები არის და არაა სწორი, ძალიან ცუდად მუშაობს, მაგრამ შეიძლებოდა თქვა, რომ ენათხოვრებიათ სტადიონი და დაევალდებულებინათ, რომ სტადიონი ყოფილიყო ისეთ ფორმაში, რომ დაეკმაყოფილებინა საერთაშორისო სტანდარტები, მაგრამ არქნეს ძალიან მარტივი მიზეზის გამო იქ მუშაობს 22 ადამიანი, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ, 155,000 ლარი არის სახელმწიფო ფონდი, ჩვეულებრივი ბიუროკრატია, ვერ შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობა, ვიღაცის რაღაცა. გაკეთდეს ბატონო. არაფერი არ უნდა გაკეთდეს. ეხლა შეიძლება დაგვიანებული არ დავაკმაყოფილოთ UEFA სტანდარტები, მაგრამ სამომავლო პერსპექტივებში ვინ უნდა აიღოს საკუთარ თავზე, რომ კურირება მოახდინოს და თითოეული თეთრი იყოს მიზნობრივად დახარჯული. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ საერთოდ სახელმწიფო საქმე არაა ფეხბურთი. აქედან დავიწყოთ. და ფეხბურთში გადახდილი სახელმწიფოს მიერ გადაყრილი მილიონები უფრო ცუდ საქმეს უკეთებს ფეხბურთს ვიდრე კარგს. რაც უფრო მეტ ფულს დავხარჯავთ ფეხბურთში, მით უფრო ცუდი შედეგი გვექნება. ანუ мотивация ფაქტიურად ამ სპორტში არ არსებობს, როდესაც შენ გარანტირებულად რაღაც კი ქართულ ფეხბურთს გულისხმობ. როდესაც არა, სოფლიო ფეხბურთს როგორ პირიქით, ჩვენ ვართ, როგორ გითხრათ, სოფლიო ფეხბურთის უკიდურესობა ვართ. რაც ხდება სოფლიო ფეხბურთში ჩვენთან პირიქით 180 გრადუსით უღმა ხდება ყველაფერი. ანუ ყველაზე ესეთი მოთხოვნადი სპორტი, რომელიც ჩვეულებრივი ბიზნესი არის და იმდენად დიდია მოთხოვნა, რომ ყოველწლიურად ფეხბურთელებს ფასებს ახლა იცით ხო, თქვენს გიყვართ ფეხბურთი. კოლოსალურად იცით. ნეიმარი ყოველ დღე გაიღვიძებს უფრო და უფრო ძვირს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხო, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი ფული შედის ამ ბიზნესში, მეტი ბილეთი იყიდება, მეტი რეკლამა, ასე შემდეგ, დიდი ინფრასტრუქტურა. ხო, ყველაფერი, კი ბატონო, დიდი ინფრასტრუქტურაა, ხო? და ჩვენთან რა ხდება? ანუ ჩვენთან იმის მაგურად რომ სახელმწიფომ თავი დაანებოს და ამ სეგმენტს უთხრას, რომ შენ ბიზნესი ხარ და შენ უნდა გადარჩე ბაზარზე. ნუ რა თქმა უნდა ეს უნდა ხდებოდეს, თქვათ,
ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის ზრდასთან ერთად. ქვეყნის ეკონომიკა, ანუ ცალ-ცალკე შეიძლება უცებ ეს ვერ მოხდეს, მაგრამ პირდაპირ კავშირში ასეთი ხარჯების სახელმწიფოსგან თუ მოიცილებს და ეს ფული ეკონომიკაში დარჩება, აუცილებლად ეს მიმართულებები, ყველა მიმართულება ფეხბურთის კულტურაც, სხვა ისეთი დასუბსიდირებული სეგმენტები, რომელსაც სახელმწიფო ყრის ფულს, ავტომატურად განვითარდება და ბაზარს აქვს ასეთი ფუნქცია, რა თუ პროდუქტზე მოთხოვნა იქნება, ეს აუცილებლად გადარჩება. არა მარტო გადარჩება, არამედ მომგებიანი გახდება და პირიქით სასაცილოც კი ახლა ჩემთვის მაგალითად ვერ წარმოვიდგენია, რომ სოფლიო დონის კლუბები და არა მარტო სოფლიო დონის კლუბები, საშუალო დონის კლუბებიც, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის დახმარება, ან სახელმწიფოს დახმარება ჭირდებოდეთ, ხო? და ეს პროცესი თუ არ დაიძრა, ასეთ პრობლემები არ მოგვარდება და ფეხბურთი არ განვითარდება, მაგრამ ახლა კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ რა შეგვეხება, ნუ ხო კარგია, რომ შეძლო ადგილობრივი თვითმმართველობა და კარგია, რომ გამოჩნდა ადამიანი, რომელმაც იყიდა ხო ქუთაისის ტორპედო და რატომ არ შეიძლებოდა თქვა რომ ეს სტადიონიც გადაეცათ, ენათხოვრებინათ, იჯარას ისედაც ხო იხდიან. ეხლა ქუთაისის ტორპედო იჯარის ხელშეკრულება გაეფორმებინათ და მიეცათ მოულა პატრონობის ვალდებულება და ამ თანხასაც მოიცილებდნენ და უკვე სრულად კერძო მესაკუთრე იქნებოდა პასუხისმგებელი მოულა პატრონობაზეც, ჩამოვიდოდა FIFA იმაზეც, გულშემატკივრებიც კერძო მესაკუთრეს მოთხოვდნენ და ეს იქნებოდა საბაზრო ურთიერთობები იქნებოდა ჩვეულებრივი მოთხოვნა მიწოდების საფუძველზე, ხო? და როდესაც ჩვენი ფულით, აკრეფილი ფულით ადგილობრივი თვითმმართველობა რაღაც და ზოგადად სახელმწიფო არ მინდა ახლა მარტო ვთქვათ ქუთაისზე ვილაპარაკო და თითქოს ქუთაისში არის. ასეთი რამე სხვაგან უარესები ხდება და ისეთ ტყიბულში 300,000 ლარამდე აძლევენ მეორე ლიგაში მყოფ გუნდს, ხო? ბიუჯეტიდან სრული სისულელი და მარაზმიანი და შეიძლებოდა თუ რეალურად ამ პრობლემის მოგვარება უნდათ, ასე უნდა წასულიყო, მოვლენები ასე უნდა განვითარებულიყო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, აი ბიუროკრატია ჩვენ ქვეყანაში რა არის? აი ბიუროკრატია არის მართველი პარტიის დასაყრდენი ძალა, ბიუროკრატია გადის პირად ინტერესებზე, პარტიულ ინტერესებზე და ნათესავებზე. და შესაბამისად ამ სამ კომპონენტს ყველანაირად ცდილობს ადგილობრივი თვითმმართველობა სახელმწიფო რომ რაც შეიძლება დიდი რაოდენობით ყავდეს და მეტი ადამიანი დაასუბსიდიროს, რაც გარანტირებულად არჩევნების დროს რაღაც პროცენტს ნიშნავს ხმებისას, ხო? ნუ ეს ამ ხელისუფლების, წინა ხელისუფლების დროსაც ასე იყო, იმ ხელისუფლების დროსაც ასე იყო, ბიუროკრატია ყოველთვის ტკბილი ლუკმა არის. და ეს ტკბილი ლუკმა სამწუხაროდ ხელში გვაქვს გაჩხერილი ქვეყანას და არ გვაძლევს განვითარების საშუალებას. ეს უნდა გადავყლაბოთ, ან უნდა ამოვიგდოთ. ხო, ვითმენთ, ხო, ხელში გვაქვს და მით უცხოვრობთ ასე. ამიტომ ტრიალებთ ერთ და იგივე წრეზე, ამიტომ ყავს ისეთი ადამიანები, რომლებიც აიმე კულტურას რა ეშველება თუ სამინისტრო არ გვეყოლება, აიმე თეატრს რა ეშველება თუ დაფინანსება არ ექნება, ვიქნებით ასე. ეს არის ხელში გაჩხერილი დიდი, ყველას ბრალი, ხელისუფლების ბრალიც და ჩვენი ბრალიც, ხო, ჩვენ წლები ხო ასე ვცხოვრობდით, ასე ვიზრდებოდით, რომ ვიღაცა ვალდებულები ვიყავით, რომ თუ კარგად ითამაშებდა, კარგ როლს შეასრულებდა, მთელი ცხოვრება უნდა გვერჩინა. თუ ოლიმპიური ჩემპიონი გახდებოდა, მთელი ცხოვრება უნდა გვერჩინა. ეს არანაირ მორალში არ ჯდება, არანაირი ლოგიკა აქ არ არსებობს. უბრალოდ ეს ყველაფერი ერთად დაგროვდა და როდესაც უკვე 21 საუკუნე არის და ისე ვითარდება სწრაფად პროცესები და ეკონომიკა იმდენად იზრდება, საზღვრები იმდენად პატარავდება, ხო? შენ ამ თამაშის წესებით ვეღარ გადარჩები. თუ არ მიყევი იმ დინებას, რასაც თქვა თანამედროვე მსოფლიო დასავლური ცივილიზაცია, საბაზრო ურთიერთობები და მოთხოვნა მიწოდება ელემენტარული არის. ყველაფერი ამ ქვეყანაში არის ბიზნესი. ბიზნესის და ეკონომიკის გარეშე არც პოლიტიკა არ არსებობს და არაფერი არ არსებობს. ხო, არაფერი, საერთოდ არაფერი არ არსებობს. შენ თუ ხარ კარგი სპორტსმენი, კარგი მსახიობი, კარგი თეატრი, კარგ სპექტაკლს გა, შენ მაყურებელი გეყოლება. და ამის მაგალითებიც არის საქართველოში უკვე და თქვენ ვერც კი წარმოგიდგენიათ ისეთ რაღაცეებზია მოთხოვნები ამ ქვეყანაში, მაგრამ რახან არიან ისეთი ადამიანები, ვისაც გარანტია აქვთ ნებისმიერი ხელისუფლებისაგან და სახელმწიფოსგან, რომ გარკვეულწილად ბიუჯეტის რაღაც ერთი ნაწილი, 1% მათი იქნება სულ და სულ მე ეს თანხა ისეთია, რომ სულ გაზდას ითხოვენ, სულ უკმაყოფილოები არიან. სულ აბრალებენ იმას, რომ ფული არ ყოფნით თავიანთ წარუმატებლობას ძირითადად და ასეა, ნუ განვითარების საშუალებას არ გაძლევს შპრიცეს შესმა დავარქვათ. ნუ ერთი და იგივე, ანუ გარანტირებულად შეგიძლია იყოს წამოწოლილი, არაფერი არ აკეთო და იცი რომ სახელმწიფოს და ხალხის ხარჯზე შენ გარანტირებულად ხელფასიც გაქვს, დენის ფულსაც გიხდიან, კარგი ოფისი გაქვს, კარგი მანქანა გყავს.
და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მთავარი პრობლემა მაინც აქ თავშია რა. და ეხა რომ მცირე მთავრობის კომაზია საუბარი მცირე მთავრობა გვეყოლება და სამინისტროები გვეცება ну წინ გადადგმული ნაბიჯია, კი, წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ თავარია ეს თანხები რაც თქვა დაიზოგება სად მიდის ეს თანხები. ეს თანხები ისე ბიუროკრატიას თუ მოხმარდა, აზრი არა აქვს. ანუ ბიუროკრატია უნდა დაპატარავდეს, თორე ბიუროკრატიაში ახლა კულტურას უფრო მეტი ფული ექნება სპორტს, განათლებას თუ სხვა თქვა ბიუროკრატიული მიმართულებებს, ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს. თავარია შეწყვიტოს სახელმწიფო ბიუროკრატიაში ამციროს. 100 ხო ძალიან არა ზუსტად ციფრი არ მახსოვს 175 თუ 300,000 ადამიანამდე არის საქართველოში ბიუროკრატიაზე ირიბად პირდაპირ დამოკიდებული და ყოველ 3 ადამიანიდან 2 ადამიანი მუშაობს საჯარო სექტორში და ღებულობს სახელმწიფოსგან ხელფას ასე რომ აი ესაა მთავარი პრობლემა და ზუსტად უკავშირდება ეს პრობლემა იმას რაზე ჩვენ საუბრობთ კი, მიდგომა არის ასეთი, ხაი ასეთი მიდგომა რო არ იყოს, ხო? ადგილობრივი თვითმმართველობა აუცილებლად ეს პრობლემა ჩვენთან არ დადგებოდა, რა პრობლემაზეც ახლა ვსაუბრობთ. მოკად, ეს მიმოვიხილეთ ტორბედოსთან, თუმცა იმედი დავიტოვოთ, რომ არ შეეშლება ხელი არც ერთ მატჩს. ბუმასპინძლებთ როგორც შეგვეძლება ღირსეულად, არ ჩაიშლება და არ გადაინაცვლებთ დინამოზე, ეს მოისაზრება თუ კი ბუმასპინძლებთ ტორბედო, აუცილებლად ბუმასპინძლებთ დინამო. იმედს დავიტოვებ, რომ შედი რეკომენდაციები რომელიც ალბათ იმას დავიტოვებ აქვე რომ შედეგის მომდანი აუცილებლად გაითვალისწინებენ და ეს გეგმა რომელიც გადაგვარჩენს შემუშავდება და თითოეული ადამიანი ჩვენს გასაკეთებელს მცირე ხო ნუ არის საკითხები რომელიც ადგილობრივმა თვითმმართველობამ შეიძლება მოაგვაროს აი თუნდაც ეს საკითხი მარტივად შეიძლება გადაეწყვიტა მაგრამ ეს თემა ახლა ქვეყანაში რაღაცა წინსვლას არ მოიტანა და რამე რადიკალური უბრალოდ სწორად მოიქცეოდეს სტადიონი უკეთეს მდგომარეობაში იქნებოდა და კარგი ნაბიჯი იქნებოდა. ნუ საფრთხეებიც არ იქნებოდა. ხო, არა. ნუ თუ იქნებოდა მერის ბრალი არ იქნებოდა. ხო. ბატონო თემურ, ეს რაც შეეხებოდა ტორპედოს და მოდით მცირედით მიმოვიხილოთ სოფლიო ჩემპიონატი. მე ვიცი რომ ეს ამდენადაც გულდასაწყვეტია რომ იტალიის ნაკრები ვერ თამაშობს, იმდენად სასიხარულო იყო ესე დავამშვიდობეთ ბოლო ეთერში და ამ დროის მონაკვეთში ხომ არ ჩამოგიყალიბ და სიმპათია ხო არის ძალიან კარგი ჩემპიონატი. სიმპათია ხო არის გრძელი და ყველას წარუმატებლობა მიხარი. ყველა ისეთი გუნდი, ვისაც ბევრი გულშემატკივარი ყავს საქართველოში და მსოფლიოში. მინდა რომ ყველამ წააგოს ასეთი სოფლიო ჩემპიონატი ჯერ არ მქონი. ეს რა თქმა უნდა ხუმრობთ. Facebook-ზე დავწერე რომ რაღაც კომენტარში. მე მიყვარს თქვენი სტატუსების კითხვა პოსტების. ხო, ანუ ახლა ჩვენ აქ რაზეც ვისაუბრეთ პირველი წინა გადაცემაში ვისაუბრეთ რომ ეს სოფლიო ჩემპიონატი იქნება გარდამავალი სოფლიო ჩემპიონატი, როდესაც ახალი ვარსკვლავები წარმოჩნდა თქვენი დანახული ბაპე იქნება ალბათ შემდეგი 10 წლეული ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი. ნუ ინგლისის ნაკრებიდანაც რამოდენიმე მაგას შევხედავთ ეხლა რომ დამთავრდება სოფლიო ჩემპიონატი. ჩვენ ვისაუბრეთ ტოტალურ ფეხბურთზე ვისაუბრეთ 80-იან წლებზე ვისაუბრეთ რომ ხო შეიცვალა და ეს სოფლიო ჩემპიონატი ამას ადასტურებს რომ ფიზიკური მომზადება გუნდის და ტაქტიკა, ნუ ტაქტიკას ისე ვერ განახორციელებთ თუ ფიზიკურად არ შეგიძლია, ფეხბურთის ეს სპორტი არის მთავარი კომპონენტი უკვე ფეხბურთში. ძალიან მიყვარს ბრაზილიური ფეხბურთი, ძალიან მიყვარს არგენტინაც, ტექნიკური ფეხბურთის. ხო, დღეს რას ფიქრობ? აქვე გავაკეთეთ კომენტარი. მესი სხვათა შორის მე ამოვიკითხე ეთერში რომ მეუღლე რომელსაც კატეგორიულად უარი განაცხადა რუსეთში ჩასვლაზე გამონაკვეთის სახით დღეს მეუღლეს ტრიბუნებიდან გააღვიძა. მესის ხო ახლა დღეს აქ ცხოვრებაში ალბათ ასეთი მნიშვნელოვანი მომენტი აღარ ექნება. ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ფსიქოლოგიურად ხომ არ იმოქმედებს როგორ ფიქრობ? მესის ფსიქოლოგიური პრობლემები დაიწყო მაშინ, როდესაც რონალდომ 3 ბურთი შეუგდო ესპანეთს და 3-3 დამთავრდა. მერე იყო მანა შემდეგ არგენტინის თამაშამდე იყო ესეთი პერიოდი, როდესაც მესის აკიდეს თელი პასუხისმგებლობა, რომ მის სახელი, რომ აი მარტო ხარ გუნდში, 10 კაცი უნდა ათრიო, მარადონა ხარ, ამას თუ ეხა თუ შენ ვერ გაკაჩაო, რონალდო შენზე კარგი ფეხბურთელი იქნება და ყველაფერი ეს დაუგროვდა, ეთყობა აი ჰიმნის დროსაც
რო შეხედავ ადამიანს ეთყობა რომ ფსიქოლოგიურად განადგურებულია ხო და ფსიქოლოგია ესეთი რაღაცა დამეთანხმებით მესი კი არა ღმერთი რო იყო თუ ფსიქოლოგიურად რაღაც არ ახარ წესრიგში ღმერთიც ვერ იქნები და ყოველი შემძლეს არგენტინამ უარი თქვა მწვრთნელს ესეც ხო არის მაგას საუბარი რომ დააყენებს შემადგენლობას თვითონ ფეხბურთელები არ კი არა კი მიიღეს მონაწილეობა კი ხო თვითონ გუდი დალაგდებაო არის საუბარი მაგრამ რავი მე მაინც მგონია რომ ნიგერიაც სხვათა შორის არაა ეხლა ცუდი გუნდი და როცა ფიზიკურობაზე როცა ვსაუბრობთ ფიზიკურ მომზადებაზე თუ ნიგერია სხვა კომპონენტში შეიძლება სუსტი იყოს თქვა ტაქტიკაში ან თქვა რაღაც ესეთ ფეხბურთელში რომელსაც აი ერთ ფეხბურთელი არ აყავ თქვა შეიძლება რომელიც მესისნაირი რაღაც შეიძლება უკეთესიც იყოს ნიგერიისთვის და ამ ფიზიკური არ ვერ გეტყვით მე ამჯერად დღეს რომ არგენტინა მოსაზრებები დღეს რა მოხდება შეიძლება ნიგერი აი ახლა ამ წუთში ფიქრობ რომ ნიგერიას ვერ მოუგებს გაუჭირდება რა თქმა უნდა გაუჭირდება ნუ ახლა მე ვჟელობ წინა ორი მატჩით ხო არ მჯერა იმის რომ ასე რამოდენიმე დღეში ის დიდი სტრესი და დიდი პრობლემები რაც არგენტინას აქვს ამის მოგვარება ასე მალე შეიძლება მე ამის არ მჯერა ასე უყურებ პრაგმატულად უყურებ და შეიძლება რეალურად თუ შევაფასებთ მაგრამ მე არ მინდა სოფლიო ჩემპიონატი მე მესის გარეშე გაგზელდეს და მინდა რომ ძალიან მიყვარს ეს ფეხბურთელი და საკლუბო დონეზე თუ გადავხედავთ უდიდესი ფეხბურთელი არის და ერთადერთი პრობლემა აქვს ეს რომ ნაკრებში ვერ ქაჩავს და ვისაც მესი არ უყვარს ისინი იძახიან რომ აი ესაა შენი მესი იძახიან ჩემი არ ვისაც მესი უყვარს ხო მაგრამ მესი თუ ბოლო 10 წელიწადს გადავხედავთ ეს თუ უნდა გამختارიყო სოფლიო ჩემპიონი მესი უნდა გამختارიყო ეკუთვნოდა კი და მომენტიც ჰქონდა ამის და ეს მომენტი სხვამ გაუფუჭა მაგრამ მას ქვეყანაში ყავს მარადონა აჩრდილი რაღაც რომელიც ჭრდილში არის და ყავს კონკურენტი რონალდო რომელმაც პირველ თამაში ისეთ რაღაცები გააკეთა ესპანეთთან რომ ეს მესი საერთოდ ალბათ იქვე მოკვდა და განადგურდა როგორც ადამიანი მაგრამ ნახოთ თუ შეძლებს იქ ბევრი რამე მუშაობს ახლა ფსიქოლოგები მუშაობენ აი თქვენ რო ახსენეთ მეუღლე წავაო ესეც ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება მისთვის ხო ახლა წარმოიდგინეთ არაპირებ და საერთოდ წასვლას და იმდენად დიდი საკითხი წყდება ახლა ამ ადამიანის ცხოვრებაში რომ ყველაფერი მიშირგვლივ ტრიალებს და ეს ან დადებითად იმოქმედებს ან უარყოფითად იმოქმედებს. ამას ყველაფერს ნახავთ დღეს. ეს საერთოდ და არგენტინას ჯამში თუ გაგვცოლილი რომ რომელიმე მე ბრაზილია თქვი წინა მოსვლაზე და მე ცოტა ხარ ბრაზილიამ წყობა შესვალა სხვათა შორის ნეიმარი გადაიყვანა ცენტრალურ თავდასხმელად და აქეთ კოუტინიო დააყენა და ვილიანი ყავს ისევ. ანუ ხესუსი ამოაგდო ძირითადად შემდეგ თამაშს ასე ითამაშეს. მე მგონია რომ კოუტინიო უფრო ძლიერი იქნება ამ პოზიციაზე და კიდევ უფრო ბრაზილია მოუმატებს და მოუმატებს. ამის პოტენციალი აქვს. ახლა შემადგენლობებს თუ შევხედავთ, საფრანგეთის და ბრაზილიის შემადგენლობა არავის არ აქვს, მაგრამ ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უკვე სახელები და უარები მეორე ხარისხოვანი გახდა თანამედროვე ფეხბურთში. შესაბამისად პროგნოზირება ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, სანამ თამაში დაიწყება და არ შევხედავთ, ვინ რა ფიზიკურ კონდიციაში იმყოფება და ფსიქოლოგიური ტრაუმა ხო, რა თქმა უნდა, ვის რა შეუძლია ეს არ ვიცით, ხო? ჩვენ ვიცით, რომ თქვათ ბრაზილია არის ვარსკვლავებით ახონძრული გუნდი, მაგრამ შეიძლება შეხვდეს ისეთი საფრანგეთი, რომელიც ბრაზილიაზე 5 კილომეტრით მეც ირბენს და მოუგებს ამით. ანუ ძალიან რა ვიცი. მაგრამ მაინც იმას რჩები რომ ბრაზილია. არა, ბრაზილია მოუმატებს. ხო ეგ ისე მაგალითად მოვიყვანოთ, რომ შეიძლება ბრაზილია 20 კილომეტრით მეტი ირბინოს საფრანგეთს ეგ არავინ არ იცის. ანუ კლავ ამ მეთერშიც რჩებით აზრზე რომ ბრაზილია. ყველა მატჩის ბედი წყდება მატჩის წინ. აი იქ ფეხბურთელი რასიზამს როგორ გამოათამაშა, როგორ დაიწყებს, აუკანკალდება მუხლი ჰიმნის დროს იტირებს, იყვირებს, ძალიან ბევრი კომპონენტი არის. მითამაშნია ფეხბურთი და რომ მეგონა რომ დავგლიჯავდი ყველაფერს, ამ კანკალებია მუხლები და გამოსულა სტადიონიდან. ხო, რომ შეშინებული როცა შევსულა, უფრო კარგად ვითამაშნია, რომ ინდივიდუალურია ძალიან. და არავინ არ იცის წინასწარ რა მოხდება. არავინ, არა. გამორიცხულია. არა. და ეს ტოტალიზატორის ამბებზე რო აკიდენ, რა მოგეთ ეგ სხვა პრობლემა და სხვა თემა. ხო, ამჯერა მაგის. მოდით თემურ მადლობას გადაგეთეთ ტრადიციულად ვიზიტისთვის. მოდით დავიტოვოთ იმედი, რომ აუცილებლად მოგვერდება ნებისმიერი პრობლემა და ჩვენ ყოველთვის ვისაუბრებთ წარმატებულ. ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ მოიქცევით
ასე თუ ისე სქემა და გეგმა უკვე გააცანი ფართო მასებს, დანარჩენი უკვე მათია. წარმატებულ დღეს მადლობა გისურვებთ, დიდი. წარმატებულ სამუშაო კვირას, ზოგადად უთვალავ წარმატებას და ზაფხულის ესე მშვიდად გადატანას. ვიცი რომ არ გიყვარს ზედმეტად სიყვარული და არ გამოირჩევით სიცხეებისადმი. ბატონ თემურს დავიმშვიდობთ, ძვირფასო ტელემაყურებლობა 14 საათი 11 წუთის შესრულდა ამასობაში სრულიად საქართველოში. რაც იმას ნიშნავს, რომ გადაცემა შუადღე ქუთაისში დაასრულებულია. დიდი მადლობა თუ კი გვიყურებდით, გახდით ნანო, მუშაობდით თქვენთვის. გადაცემის სპონსორი Skytel-ია, ჩემი და თქვენი ურთიერთობა კი რა თქმა უნდა ხვალ გაგრძელდება, ასე რომ ლოგიკურია რომ ხვალემდე დაგემშვიდობოთ ნახვამდის.